და ჩვენ გვაქვს თქვენთვის ერთი საინტერესო ისტორია, რომელსაც აქვს კეთილი დასასრული. ქალბატონი მერი მდორეული მცხეთიდან ჩამოვიდა და თავად მოგიყვებათ, რამდენად აუცილებელია პრევენცია და ქალბატონო მერი, გთხოვთ რომ შემოგბრძანდეთ ჩვენთან პირდაპირ ეთერში შემოიყვანეთ. აი ესე პირდაპირ მობრძანდით, თქვენ ხართ ადამიანი, რომელმაც შეძლო და ჩვენ აუცილებლად ფეხზე უნდა წამოგიდგეთ. დილა მშვიდობისა, დიდი მადლობა მობრძანებისათვის. მობრძანდით, დაბრძანდით. დაბრძანდით, ძალიან გთხოვთ. და მოგვიყევით. თავს როგორ გზავნით, ქალბატონო მერი, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ძალიან კარგად. თავიდან ცუდად ვიყავი, რა თქმა უნდა, როცა გავიგე ჩემი სატკივარი, რაც მაწუხებდათ. წავედი ექიმთან, გავიკეთე გამოკვლევები და დამიბარეს მე, რომ ისახედი იყო ჩემი მდგომარეობა, აუცილებლად უნდა მიმეხედა. დიაგნოზი რა იყო? დიაგნოზი იყო სიმსივნე მკერდის. დამჭირდა ოპერაციის გაკეთება. მართალია, ახლა ძალიან შეშიდნენ ჩემი ოჯახის წევრები, მეც მეშინოდა, მაგრამ არაფერი საშიში არ ყოფილა თურმე, მივედი ჩვეულებრივ, გამიკეთდა, კარგად ჩამიტარდა ოპერაცია. ოპერაციის შემდეგ დამჭირდა ქიმიები, 6 ქიმიათერაპია ჩავიტარე და რავი, დღეს კარგად ვგრძნობ თავს, უკვე 8 წელიწადი გავიდა და მშვენივრად ვარ. მშვენიერი ამბავია. რამდენად დროულად მოხარშასწორად ამაზე ვლაპარაკობდით, რომ რაღაც აუცილებელია ადამიანებმა, მიუხედავად იმისა, ჯანმრთელები არიან თუ არა, თავი შეიმოწმონდა. თქვენ როგორ შემ შემთხვევაში როგორ იყო? მე როცა შევატყე ჩემ თავს, რომ არ მქონდა მდგომარეობა კარგი, მაშინვე წავედი ექიმთან და შემამოწმეს, ჩამიტარდა გამოკვლევები და გამოკვლევების შედეგად დადგინდა, რომ სიმსივნე მქონდა და აუცილებელი იყო, რომ ოპერაცია გამეკეთებინა. ხაზი გაუსვათ იმას, მაპატია ცოტა დელიკატური თემა, მაგრამ რომელ სტადიაზე იყო საუბარი? მეორე სტადია იყო ავთვისებიანი. რომელიც უფრო სწრაფად ვითარდება, ხო ქალბატონო? რა თქმა უნდა, სკრინინგის მიზანია ზუსტად, რომ ადრეულ ეტაპზე გამოვლინდეს დაავადება კიბო და არამხოლოდ კიბო, არამედ კიბოს წინარე დაავადებები. აი ეს არის ზუსტად ჩვენი მიზანი, რომ ადრე, რაც შეიძლება ადრე გამოვავლინოთ, რომ შედეგები შესაბამისად. რას გულისხმობ კიბოს წინარე დაავადებებში უფრო კონკრეტულად? კიბოს წინარე იქ ისეთი პროცესები, რომლებიც შემდგომ გადაიზრდება რაღაცა გარკვეული დრო ის შემდეგ კიბოთ და ზუსტად ეს მომენტი უნდა დავიჭიროთ და კიბო ადრეულ სტადიაზე უნდა დავიჭიროთ და სტატისტიკაც არსებობს ესეთი, მაგალითად ზუზუს კიბოს შემთხვევაში 51% ახლა პირველ და მეორე სტადიაზე გამოვლინდება და ამ დაავადების და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად პრობლემა არის კოლორექტული კიბოს, რა თქმა უნდა ეს პროცენტი ნელ-ნელა უნდა თქვათ გაიზარდოს პირველ და მეორე სტადიაზე გამოვლენა, რომ იმისთვის რომ დაგვიანებული არ იყოს თქვა და დაგვიანებული არასდროს არ არის თქვა იმ ეტაპისთვის არსებული საშუალებები შეგვიძლია გამოვიყენოთ. თუმცა მიზანი არის ადრევე ეტაპზე გამოვლენა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება კოლორექტულ კიბოს, მაგალითად დაავადების 60-70% ქალებსა და მამაკაცებში ცოტა განსხვავებულია, გამოვლინდება მოგვიანებით სტადიაზე, ან მე-3 და მე-4 სტადიაზე. და ზუსტად ჩვენი მიზანი ეს არის, რომ ეს გადმოვწიოთ, რაც შეიძლება ადრეულ სტადიაზე გამოვავლინოთ ნებისმიერი ტიპის კიბო და შესაბამისად შედეგები იყოს უფრო კარგი და შესაძლებელია საერთოდ თავიდან ავიცილოთ ეს დაავადება. და სტატისტიკურად თუ არის მომატებული დაუშვათ ინტერესი ადამიანების მხრიდან, რო უფრო მეტი დადის უემატა. შეთავაზეს აი ესეთი ტიპის ღონისძიებები, რომელიც გულისხმობს საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებას, ეს იქნება ტელევიზიებიდან თუ ფართო საზოგადოებაში თქვათ რაღაც პრეზენტაციების გამართვას და ასე შემდეგ, ნამდვილად ხელს უწყობს აი ამ ინფორმაციის სწორად მიტანას და შემდეგ ადეკვატურ რეაქციას მოსახლეობის მხრიდან. და მე შემიძლია გითხრათ, რომ ეროვნულ სკრინინგ ცენტრის ჩვენი მონაცემებით, მაგალითად დაფუძნების დღიდან 3-4 ჯერ არის გაზრდილი მომართვიანობა და ეს, თუმცა არ არის ეს ის შედეგი, რომელიც გვინდა, რომ იყოს. ამას იწვევს ცნობიერების ამაღლება ბუნებრივია და რაც უფრო აქტიურად ვიმუშავოთ. სკრინინგის წარმატებულ პროგრამაზე საუბარი შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, როდესაც მოცვის მაჩვენებელი, ანუ პროგრამაში ჩართულობის მაჩვენებელი მიზნობრივი მოსახლეობის არის 60-70%-ზე მეტი. ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ დაბალია ეს ძალიან და ახლოსაც ვერ მივა, მაქსიმუმ 18% ცენტია ისიც დედაქალაქში და ნუ რეგიონებში კიდე უფრო ცუდად არის. ამიტომ
ყველა ჩვენთაგანის ვალია, თითოეული ჩვენთაგანის ვალია, რომ ვიგრძნოთ ის სოციალური პასუხისმგებლობა, რაც გვაქვს ჩვენი თავის, ჩვენი ოჯახების და საერთოდ საზოგადოების წინაშე. რატომ საუბარი შენს ოჯახზე, რომელიც ძალიან მარტივი პროცედურით, ასე ვთქვათ, და ესეთი ჟესტით, რომ ჩვენ მივიდეთ და ჩავიტაროთ ეს კლევები, უზრუნველყოთ ჯანმრთელობა საკუთარი თავის და ზოგადად საზოგადოების. და დარწმუნებული ვარ, რომ ეროვნული სკრინინგ ცენტრის დახმარებით ჩვენ ამ კულტურას რაღაცნაირად ჩამოვიყალიბებთ და რაღაცნაირად გავისისხმოთ. სანამ მე თვითონ ყველა დაიფაროს რაღაცა ძალიან არ გაგვიჭირდება, არ ვართ მიჩეული. ხო. Убрало გადამოწმებაზე მისვლას ეს სკრინინგი იქნება თუ ასე შემო. ამიტომაც აუცილებელია და მივეჭვიოთ გამოყალიბება და ამიტომაც ჩვენ ვცდილობთ რომ ახალგაზრდები ჩავრთო თამაში. ასეთ თაობას უფრო ადვილად მივაწოდებთ და უფრო ადვილად შეთვისებადი იქნება მათთვის და გარკვეული ჩვევის და ჩამოყალიბებას შეუწყობს ხელს რომ თავიდანვე იცოდნენ რომ ეს არის წესი, უნდა იკონტროლონ ეს ჯანმრთელობა პერიოდულად და უზრუნველყო მე შვიდი ცხოვრება. ბუნებრივია. ქალბატონო მე ხა თქვენ გითხარით. ბუნებრივია, ემოციურად ძალიან რთული იყო ის მომენტი, როდესაც ეს გაიგეთ, მე ოპერაციის შემდგომ რა ეტაპები გაიარეთ. ძალიან რთული იყო რო გავიგე პირველად ახლა ეს კიბო შემახლობლობაში არც გაგვემეგო არავისგან რომ ვინმეს რამე ქონოდა და რა თქმა უნდა ძნელი იყო ჩემთვის, მაგრამ მაინც შემართებით შევხვდი ამ ყველაფერს. ოპერაციას გავიკეთე და შემდგომ უკვე დამჭირდა ქიმიოთერაპიის კურსის ჩატარება. 6 კურსი ჩავიტარე ქიმიოთერაპიას. იმის მის მერე უკვე წელიწადში სამჯერ მაინც მჭირდებოდა კონტროლი. და ამ ყველაფერს ვიტარებდი. წლები რო გადიოდა, წელიწადში ერთხელ კიდევ მივდიოდი კონტროლზე და ეხლა რა ეტაპზე ხარ? ეხლა კარგად ვარ, რა ვიცი, არ მჭირდება არაფერი. თუმცა სკრინინგი მაინც საჭირო. კი, კი, აუცილებლად მაინც საჭირო არის, რომ გაიკონტროლოს ყველა ქალი. და როგორც ახსენეთ, უკვე მერვე წელია, ხო? ანუ რა? ეხლა 8 წელიწადი არის უკვე, რომ რა ვიცი, კარგად ვგრძნობ თავს და რა ვიცი, ჩემ შვილებს, შვილიშვილებს ყველას ვჭირდები და ასე იქნება ძალიან დიდხანს ქალბატონო მე აუცილებლად. ო ბავშვებს უჩემოთ არ შეუძლიათ ბებო, ბებო სულ მე დამდევენ ბავშვები. სწავლა უნდათ. სკოლიდან მოდიან დახვედრა სჭირდებათ და ამიტომ მოკლედ ისევ აქტიური ბებო ხარ და აქტიური დედა. რა თქმა უნდა. მოკლედ დიდი მადლობა. და ამიტომ ყველა ქალს, ყველას მიუმართავ რო დროულად მივიდნენ ექიმთან რომ გაიკონტროლონ თავიანთ თავები და არაფერი საშიში არ არის. გამოჯამრთელდებიან, სიმსივნე არ არის, მომაკვდინებელი ადამიანის განაჩენი არ არის. და თქვენ სამით ყოჩაღათ და ლამაზად და აქტიურად იქნებიან ცხოვრების ფეხბურთში ჩართულები. კარგია რომ ეს ამხელა მოტივაცია საძლევთ ჩვენს აყვავებას. ეთერ კიღურაძე იყო ჩვენი სტუმარი, ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი და ქალბატონი მერი მდორეული, დიდი მადლობა რომ მოგზანდით, საინტერესო რჩევები მოგვეცით და რა თქმა უნდა თქვენ გისურვებთ დიდხანს სიცოცხლეს, იმიტომ რომ თქვენს ოჯახს ჭირდებით და მოკლედ რა თქმა უნდა აბა თქვენიცით. პოზიტივი უკვე ტელევიზიაა.